მოგესალმებით, მეგობრებო, როგორც იქნა დადგა, დადგა ეს ნანატრი დღე თქვენთვის, ნუ ეხლა რამდენად არის ჩემთვის ნანატრი დღე, არ ვიცი, ხა ვერ გეტყვით. ალბათ უფრო არ არის, მაგრამ დღეს ჩვენ დავაგემოვნებთ მსოფლიოში ყველაზე ცხარე ჩიპს. აი ესეთი one chip challenge, ალბათ ყველამიც, ალბათ კი ყველამიც, იმიტომ რომ ამიფეთქეთ ინბოქსი საერთოდ, აი ყველამ. დღეს შემოდიოდა ერთი მინიმუმ 50 ასი შეტყობინება. ძმასვენაც ვალი გეხვეწები გასინჯე ეს ჩიპსიო. დააგემოვნიო, მიგზავნით ვიდეოებს, სადაც ხალხი გაყავთ საკაცეებით, სასწრაფოების გამოძახებები, გული მიზდიოდათ ხალხს და ასე შემდეგ. ვნახოთ, მეგობრებო, დღეს რა იქნება. თქვენ უმზად ხარ? მე სუმზად ვარ, მეგობრებო. რძე, ნაყინი, ჭიქა, ჩემი ორი ძმაკაცი, ხოძე არიან ესენიც. ხმა მიკანკალეს ცოტა, თეო, ყველას ბიც, აი ხმა მიკანკალეს მეგობრებო. მოკლედ, თუ არ ვწდები, უნდა გავუძლოთ 5 თუ 6 წუთი სადღაც ეგრე. მე მგონი 5-ია, მაგრამ კაი, ჩვენ 6 წუთი გავუძლოთ. პრობლემა არ არის. მე გავხსნათ. გავხსნათ, მეგობრებო, გავხსნათ. როგორც ხედავთ, კუბოს ფორმაშია ჩვენი ჩიფსი. გვეღადავებიან თე. ოხ, მეგობრებო, რა შეიძლება სკოვილების რაოდენობა, საქ თუ არ ვწდები, არის 3 მილიონი სკოვილი. მაგრამ აქ ერთი განსხვავება და აი ეს განსხვავება ძალიან მაინტერესებს, როგორ იქნება სიცხარის ინტენსივობა. ანუ როცა გავსინჯეთ ჩვენ შოკოლადი, კი იყო 9 მილიონი, მაგრამ გახსოვთ ალბათ, რომ ჩვენ დავტეხეთ პატარა ნატეხებად, 12 ნაჭრებად დავყავით. და ნუ ის საერთო ჯამში იყო 9 მილიონი სკოვილი, ნუ წესებში ეგრე ეწერა, მეგობრებო, ჩემთვის პრობლემა არ იყო, ერთიანთანაც გავსინჯავდი, მაგრამ ეწერა წესებში ორად დაგვეყო ასე ვთქვათ ნაწილება და ყოველ წუთში ერთხელ და მიგვეღო თვითონ ნაჭერი. ამ შემთხვევაში კი ჩვენ გავსინჯავთ თლიან ჩიპს. აი ესეთი რაღაცები, მეგობრებო. აი მე. ხომ შვიდობა გვაქვს. აჰა, ცრემდენა გარანტირებული გაქვთო, კაროლინა რიპერით არის დამზადებული ეს. სოფლიოში ყველაზე ცხარე ციცაკით. საშინელება იქნება, თეო, დარწმუნებული ვარ. Ну, აქ მათი პროდუქცია. Ну, ეს განსაკუთრებული ჩიფსები ისეთი არაფერი, იმიტომ რომ ეს მაღაზიაში იყიდება ჩვეულებრივად, ეს ნებისმიერ მაღაზიაში შეიძლება იყიდოთ ამერიკაში ყოველ შემთხვევაში. ჩვენთან საქართველოში არ მგონია რომ იყოს. ოხ, მეგობრებო, ამ ჩიფსის ფასი, ერთი ცალის ფასი იყო $32, მეგობრებო. აი ესეთი ერთი ცალი ჩიფსი არის, შავი ფერის ჩიფსია. მოკლედ. კაი, მაგას აქ იყოს ეს. რძე მაინც მოიმზადოთ. ყოველ შემთხვევაში. ესე. კარგია, მეგობრებო. 5-6 წუთი გავკაჩოთ. 5-6 წუთი, თეო. 5-6 წუთი, რა თქმა უნდა, წამზომი. საწყობნაში გვექნება, 1 წუთით გავამზადოთ. სატარი. ალარმი. არა. მე უკვე იმუნიტეტი გამომუშავებული მაქვს, თეო. ჩემთვის მნიშვნელობა აღარ აქვს უკვე. ეს ჩიფსი დამაგდებს მე. ცოლსვენაცვალი რას ლაპარაკობში. დედას უტირებთ. დედას. 1 წუთი. 6 წუთი. 6 წუთზე გავაჩეროთ. მეგობრებო. უხ, თქვენ გენაცვალეთ რა. დააგემოვნე ცოლსვენაცვალი, დააგემოვნე. მოზარიანა. დააგემოვნე. ო რა არის ეს, თეო, რა შავია თო? მეტი არაფერი არ არის, მეგობრებო. Ну, ტრანსპორტერების დროს ალბათ გატყდა, ალბათ კი არა. აი. Имена Доритосია, მეგობრებო. აი ესეთი შავი ჩიფსი. ეს ეკრანებზეც იქნება ალბათ წამზომი, თუ არ დამეზა რა ჩავსვავ სადმე. თუ არა დააგე აქ არის რა. თუ არა დააგე აქ არის. 6 წუთი ალბათ ჩანს. ერთი. არა, მოდი ჯერ შევჭამ მთლიანად და მე ჩავთავ წამზომს. წავიდა.
Why me too? Rasas is very game work. No, see me these chips. Oh, my home should do it. That's how I grab it. Adam, you Alright. Όλα δεν μάγατε, είμαι κομμέντρα ψωγάτα όχομαι. Άργη, ο Μαράτα, όσο είχα λάβω. Με κόμπρε, πω. Σουτσουάους. Σουτσουάους. Ah, ah, ah. Hold on, let's get quiet. Ah, Jeff is Shemdek, loss of speech. Anu very la parake. Shemdek tremle distena. Eha vegar la parakos. Meore etabze omare arusi. Me same ze masone ben. Oh, that's a good thing. Oh, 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 Sami zute, 3 minutes, my friends. Oh, that's a kid up here, Maris. Ah, hey, I'm a little stripachigazi. It's too much. Scarlet, I'm a little bit. I'm a little bit. Όλα σε μπακάρι, εκεί χρήμα, βάιμπε! Στρέλα πιμωτής! Ράχνεψου σου, βράβε! Βάιμπε! Ο Μαριάντρος, καλή μητλά πάρα! Μετσουείς σου, αλλά πέρι μετσουείς! Αι σου κάνω, πάλι σηκώ, δεν ουκνίδαν! Ότι κοίγε να σας! Αντέλησο φλοιό. Ωρίτσου τι με κομπρεμπό. Ωρίτσου πίστα έγκρεβε ρτσέο μας. Ανάγκες. Αου. Πίτσο. Μαγάρι ούτσο σιτσχάριακ. Κανσχόλτεμπα σοκολάτης γανάς. Κανσχόλτεμπα ζμασούνα τσόλ λασάστα έτσι το δαβαγέ μόνο έτσι σόουσέβι. Τχίλης γαν. Σου ούτσο σχόνα έχαιμε. Σου σχόνα είναι η θέμη μπία. Όλος εστάει και έφυγε. Ραδαβίτσικο, μόη τακτάτε. I survived. Ατκαμά ούτα,
survived, my friends. Მეგობრებო, არა, არა. შოკოლადი მაინც სხვა იყო, მაკანკალებდა შოკოლადზე, აქ არ მაკანკალებს. Tonight, see, next time they get up. Ah, oh. Ვაიმე. Moa. მოტანილი აქ უკეთეო და დადო. აი მუცელი მეწვის რაღაცაში ალბათ ესეთი წوار მქონია არც ერთ ცხარე პროდუქცია აი რასაც დას დავაგემონე აი ცუდი ის არის რომ არის უმარ ბაყვიგი ჩაზმა გემო ქონდა უსაშინლესი მეგობრებო აი დორიტოსის გემო წაკრავდა სიმინდის გემო მაგრამ აი რაღაცა ის საშინელი რაღაცა უსაზიზღლესი გემო ხა ჩემი მეგობრული რჩევა არავინ არ გამოიწევოთ, არ გაეკავოთ ამ საშინელებას. არ დაეკაროთ, გთხოვთ, ბიჭო, ხალხი არ ახართ. განანებეთ თავი. და აღარჩე, ეს იყოს ბოლო. ვეშეკპირდებით რა, რა ვიცი, ნახოთ. შესრულებულია ჩვენი ჩელენჯი, მეგობრებო. ვაა. ხარდა, თქვენ გაგიმარჯვეთ. აა. მალადეც. ესე ამ ნა. ესე გემრიელ არძიაძოს არ დამილევია თეო ვაიმე. მარტო ამ ჩელენჯების დროს რა არის? თეო ჯანმრთელობაზე ვფიქრობდი. ამ ჩელენჯზე სატო ვაწყობდი. რძერო დავლიო. ძალიან გასაგებია. თორე ხარეკ კი არ მინდა. რძერო დავლიო. ვაიმე მეგობრებო, რა საშინელებაა. აი კანკალი დამაწყებინა უკვე. ოო! ვაიმე, ძემრო ჩაი არა უფრო წამოიღო. ვაიმე, ვისაც კარიესი აქვს კმილებში ან რაღაც ხრულ. ვაიმე, იქ რო შევიდეს ეს ისა. კარიესი ვისაც გაქვთ, არ გაიკაროთ ამას. მე არ მაქვს გადარჩი. შენ მაგარი. ნაყინი მეგობრებო. აი. რა საძღავი გემო ქონდა, ნუ. კაროლინა რიპერი. თავიდან ბოლომდე იყო კაროლინა რიპერის განკეთებული ეს ჩიფსი. დედა უტრიათ მაინც მაგ ჩიფსს თე. დედა უტრიათ. კარი. ჩელენჯი შესრულებულია, ძმებს დადებს ვენასვალე. უღრმესი მადლობა ყველას. მე დავემშვიდობოთ, ხო? არა. დავწყნარდები და მე დავემშვიდობ ჯობია. ასე ხა. მოგეთ მეგობრებო. 6-წუთიანი ეტაპი გავლილია. ჩელენჯი შესრულებულია. ამ ხნის განმავლობაში არ მიმიღია 1000-ზე არც ნაყინი. ეხა დავწყნარდები ცოტა, დავაგდები და დაგებრუნდებით. ეგ არის. უმალ დაიწყოთ ეს. ო. სანამ წყლარდებოდი მეგობრებო, აი ვერთობოდი სათამაშოდ. მოკლედ. გადის ნენელა სიცხარე. ცოტა კანკალი მაინც მაქვს. მარა გავიდა თეო, ახლა გავიდა. აა, ესე იგი, გაგრძელდა ეს სიცხარე. სადღაც დაახო. ანუ აღარ ემატებოდა მეგობრებო. დადგა ერთ დონეზე და იდგა და იდგა ერთ დონეზე. გაგრძელდა დაახლოებით 1-15 წუთი. Ну 15-20 წუთი, რასაც ქვია ინტენსიურად აი იდგა, აი რას არ მიდიოდა არსად. უხ, აი ეგეთი სიცხარე იყო.
ნამდვილად განსხოვებული სიძლიერის სიცხარე აქვს ჩიპს, განსხვავდება შოკოლადისგანაც, თხილისგანაც, სოუსებისგან კიდევ ერთხელ მეორებ. Მაგრამ არავის არ გირჩევთ მეგობრებო. უსაშინლესი რაღაცაა, ჯერ ეგ ერთი გემო აქვს რაღაცაი. ოუ, აი ახლა მომახსენდება გულისრევის შეგრძნება მაქვს თეო. ძალიან ცუდი რაღაცა, ძალიან. Მაგრამ ნუ დაუტესტეთ ერთად, გავსინჯეთ ერთად, კიდევ ერთი YouTube რეკორდი დავამყარეთ, რავი ალბათ. ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი რეკორდი მაინც ახლა ყველაზე ახლა ანტყოფებიც იქნება ამ 304 წელს ჩანს ერთად, მაგრამ ნუ მოკლედ. სათანადო შედეგი დავდეთ, გაუძლეთ 6 წუთი. არ მივიღეთ ათრძე არც არაფერი, შვენივად, ლამაზად, წყნარად. ასე რომ მეგობრო, რავი, ამის ვიდეოები რომ ნახე, ხალხი მართა საკაცეებით გაყავთ. არ ვიცი, ან კამერაზე თამაშობს ეს ხალხი, ან არ ვიცი. ან ვერ უძლებენ, ხო? გააქვს ის. ხო, რავი, მოთმენი ბიჭო, ნებისყ ხო ხტებით რა მეგობრებო რა. და ჩვენი მეგობრების და დასვენაცოლებს მასვენაცოლი გამოწერები მამხნევებენ იქიდან. და მე ეს მეხმარება ძალიან. ხუნობის გარეშე მეგობრებო. ვიცი რომ თქვენ ხა იქიდან კომაგობთ მამხნევებს და მეც მდგრადად ხტებით, ხტები აიან სიცხარეს და სირთულეს. მოგეთ მეგობრებო. შესრულებულია თქვენი თხოვნა. მე ვთვლი რომ ეს ვიდეო იმსახურებს თქვენს მოწონებებს, გამოხმაურებას, გაზიარებებს ასე შემდეგ. ძალიან გამახარებ თქვენ ამით. მე კი ამით დაგემშვიდობებით დღეს. უღრმესი მადლობა ყველა ყურადღებისათვის. იმედია მოგეწონებათ და ჩვენ შევხვდებით ძალიან მალე. ნახვამდის. აბა კარგად.